გესალმებით. გამარჯობა. გესალმებით, მადლობა. დაიწყო ხო? მე ირაკლი კვირიკაძე. არ ვიცი. ვარ მე ირაკლი კვირიკაძე. ფერს ვერ ვიტყვი ამაზე ვერაფერს. სანამ ამ ინტერვიუს დავიწყებდით, როგორც გითხარით, მე ძინა ძალიან გვიანობამდე და ძლივს მოასწარე და დაგხვედროდით ადამიანურად. ამბავი ჩემი ბავშვობიდან. პატარა ამბავი მახსენდება მაყაშვილზე, სადაც დავიბადე და გავიზარდე, რაღაც კერძო სახლი არის, რომელიც არის აი ცოტა რაღაც საშიში ისინი აქ, აი რაღაც მისტიური სახლი არის და მეშინა და მეზობელი ქალის რომელიც ცხოვრობდა ჩვენ ზევით მეორე სართულზე. ეს ქალი დარჩა ჩემი ბავშვობის ისეთ кошмарად, რომ დღეს რაღაცის რომ მეშინია, ან ცუდა თავარ, ან რაღაცა პირველი ვხედავ ხოლმე ამ ქალს. იმიტომ რომ ესეთი ჩარჩენი მაქვს ბავშვობაში გუყობოდა, რომ ეს ქალი აკეთებდა ჯადოებს. ჩემი ცხოვრება საზღვრებს მიღმა. დღეს უკვე ისეთ განსაკუთრებული არაფერი აღარ არის, იმიტომ რომ იმდენი წელია, უკვე თითქოს 10 წელია წასული ვარ. ისეთი როგორც ყველა მიგრანტი ალბათ. თან საინტერესო, თან გამომწვევი, თან ის, აა, კარგი. როდესაც საქართველოში ბრუნდები, მაქვს განცდა რა თქმა უნდა რომ სახლში ბრუნდები და ბოლო პერიოდი რაც საქართველოში ბრუნდები როგორც წესი ემთხვევა ხოლმე აქციები და ერთადად ჩამოდივა ხოლმე პირველი ერთი ორი კვირა როგორც წესი ამით ვარ დაკავებული რომ რაღაც სხვადასხვა რაღაცებს ვაპროტესტებ მეც პირველი არჩევანი კარიერული იყო მინდა და რომ ყოფილიყავ მხატვარი მაშინ ჩემ ბავშვობაში კიდე რაღაც მითი იყო რომ თუ მხატვარი იქნები სამსახიობოს იგივე იყო მაგრამ ნუ ამას უბრალოდ ამან ვერ აჯობა მაგრამ იყო ის რომ ფული არ გექნება, ვერ შეინახავ შენ თავს და არ არის ეს ის პროფესია, რომელთაც მაგალითად გამართულად იცხოვრებ. გადავიფიქრე შუა გზაში და ავირჩიე სამსახიობო კარიერა. ჩემი სუპერძალა არის მოთმინების უნარი მაქვს ძალიან დიდი. თუნდაც კარიერის მიმართულები, თუნდაც სასიყვარულო მიმართულებით, რა ვიცი, ბევრ რაღაცაში მოთმინება მაქვს ძალიან დიდი. არა ვარ თქვათ რაღაცა ფეთქებადი მარტივად აღრეაგირებ რაღაცეებზე, რაც არის ერთი თვისება ჩემი, რომელიც ნამდვილად მომწონს. მე რომ ხატვარი ყოფილიყავ, აი ხატვარი ყოფილიყავ. ეს კითხვაც აქვს, ესე იგი. არ ვიცი, ხატვარი ყოფილიყავი რა მოხდებოდა. მე მაინც მგონია, რომ რაღაცას მაინც გავაკეთებდი. ცხოვრებაში. კარგად ვიქნებოდი მაინც, ალბათ. არ ვიცი, დღეს ყოველ შემთხვევაში დღევანდელობა ამის საშუალებას იძლევა. პირველი დიალოგი. ეხა იმდენ დიალოგი მახსენდება, რომ არ ვიცი. დედა ჩემთან გამახსენდა, რომ გაიგო, რომ სიგარეტს ვეწევდი, ეგ დიალოგი გამახსენდა. მოლოდინი იყო, რომ ძალიან გაბრაზდებოდა და იყვირებდა და პირიქით სხვანაირად მოხდა. მითხრა, რომ ცოტ რაღაცას ვაკეთებდი, მაგრამ როგორც წავიდა დიალოგი იყო ჩემთვის მოულოდნელი და სასიამოვნო. ადამიანები ჩემში ხედავენ, არ ვიცი ადამიანები ჩემში რას ხედავენ, ძალიან ხშირად გამიგია უცხო ადამიანისგან და რომელსაც გაუცნევა, რომ სანამ გამიცნობდნენ, გონი ვართ ხოლმე რაღაცნაირი ადამიანი უხეში. ან რაღაც ისეთი ცუდი, სარკასტული რაღაცა. მე რომ მიცნობენ ხოლმე წესით იძახიან, რომ შეცდნენ. მაგრამ ეს ნაწილიც მაქვს, რა თქმა უნდა. შემიძლია რაგეთიც ვიყო. პირველად კამერის წინ. მე მგონი ვიყავი 9 წელს. იყო მოკლემეტრაჟიანი ფილმი სალომე კობახიძის და პირველად რო კამერის წინ დავდექი, მივხვდი რომ სულ მინდა და რომ ყოფილიყავი კამერის წინ. იმიტომ რომ აი მანდ ვიყავი როგორც რა ვიცი. სახში. კადრი რომელიც არ მოიწყდება არის ლეო კარაქსის ფილმიდან Lovers on the Bridge ქვია ქართულად. შეყვარებულები ხიდზე. და არის კადრი ცეკვის ხიდზე და უკან არის რაღაცა ფეირვერკები და ამის ფონზე მიდის ეს რაღაცა სასწაული ცეკვა. ეს არის კადრი, რომელიც არ მოიწყდება არასდროს. კიდე არის რა თქმა უნდა სხვა კადრებიც, მაგრამ პირველი ეს მომივიდა თავში. ფილმი, რომელსაც სულ უბრუნდები. ძალიან ბევრ ჩემს საყვარელ ფილმს უბრუნდები, ერთხელ ყურება ან ყოფნის ხოლმე ფილმების როგორც წესი, მაგრამ ხშირად უბრუნდები ტარანტინოს ფილმებს მაგალითად, განსაკუთრებით Pulp Fiction-ს, ანუ კრიმინალურ საკითხებს. როდესაც მსახიობი შეყვარებულია. არ ვიცი, შესაძლოა სახიობი შეყვარებულია, ალბათ როგორც ყველა არამსახიობი არის შეყვარებული ისე. ვისაც ერთხელ მაინც შევხვდებოდი, ფილიპ სეიმურ ჰოფმანს შევხვდებოდი, მაგრამ აღარ არის ცოცხალი. ჩემი საყვარელი მსახიობი არის, რამდენი კაი მსახიობი არსებობს, მაგრამ ის რაღაც ენერგეტიკა, რომელიც ამ ადამიანს მოქონდა, არის ამოხსნელი ჩემთვის და კითხავდი როგორ ახერხებდა მაგას, მაგრამ ნუ ეს ალბათ თანდაყოლილი რაღაცაა და ვერც ახსნიდა, მაგრამ შევხვდებოდი მაინც, უბრალოდ შევხვდებოდი. საუბარებთ. ოჯახი რომელშიც დავიბადე. დავიბადე მაყაშულზე დედა ჩემთან და ამ ოჯახში ცხოვრობდით 9 ადამიანი ერთად. იყო სუ ხმაური და ალიაკოთი და
კარგი იყო. დას ნიშნავს ჩემთვის ჩემი ოჯახი ყველაფერს. საყდენს, სურვილს, იმისი რომ ცხოვრებაში რაღაცა ყველაფერი კარგად გავაკეთო. ჩემი თავისთვისაც, იმიტომ რომ გარკვეულად ერთმანეთზე ვდგავართ, მაინც ჩემი კარგი მათი კარგს ნიშნავს, მათი კარგი ჩემ კარგს ნიშნავს. მსახიობმა უარი უნდა თქვას. მსახიობმა ბევრ რაღაცაზე უნდა თქვას უარი. პირველი რა თქმა უნდა, რომ როლზე მომზადების დროს უარი უნდა თქვას ყველანაირ ხელშემშლელ ფაქტორებზე, რაც გადაატანებს ყურადღებას როლისგან, რაც მარტივი არ არის შესაძლოა, იმიტომ რომ ბევრი წინააღმდეგობა ხდება ამ მიმართულებით, თუნდაც გართობის, თუნდაც ყურადღების რაღაც სხვა რაღაცებზე გადატანის, ოჯახი, როცა როლზე მუშაობ, აბსოლუტურად კონცენტრირებული უნდა იყოს ამ როლზე, იმიტომ რომ ეს მოსამზადებელი პერიოდი არის ყველაზე მნიშვნელოვანი შედეგისთვის. ფილმის სიყვარულზე, Love on the Bridge of Sisev, ან ვონკარვაის ფილმი In the Mood for Love, ქვია სიყვარულის ხასიათზე. ესე არის და არის ერთ-ერთი ჩემი საყვარელი ფილმი სიყვარულზე. როლი, რომელიც ყველაზე მეტად მინდა. ბევრი როლია თან, რაც მინდა. რაც მინდა არის, რომ თეატრში ვცადო, იმიტომ რომ აქამდე არ მქონია ამის გამოცდილება. ყველა სხვა მსახიობისგან ჯერ ეს ერთი მაქვს გაგებული, რომ სხვანაირი ადრენალინი აქვს ამას და სხვა სპეციფიკა აქვს, რომლის გამოცდაც მინდა აუცილებლად და თან მე მგონია, რომ მაინც როგორც მსახიობი ბოლომდე შევდგები თუ ამის გამოცდილება მექნება. რას როლს ვითამაშებდი კონკრეტულად ესე? არ მახსენდება, მაგრამ მინდა რომ ვითამაშო რატომღაც უარყოფითი პერსონაჟი. ეს იქნება რაღაცა სუპერ კომბო, რომელიც მაინტერესებს და მინდა ძალიან. ცვალებადი ნიშნები არის კავეას და გაუს სერიალი, რომელიც იდება ყოველ ხუთშაბათს კავე პლუსზე, რომელიც არის სტუდენტებზე და მათ ცხოვრებაზე და არის, მე მგონი, არის ძალიან სახალისო და რაღაც ახალი კუთხით დანახული სტუდენტები. გარდა იმისა, რომ ეს პირველი გამოცდილებაა ჩემთვის სერიალზე მუშაობის, აღმოვაჩინე ეს თაობა სტუდენტების, რომლებიც არიან გაცილებით ჩემზე პატარები არიან, ალბათ 19, 20, 21, სადღაც ესე არიან. ბევრი მათგანის გამოცდილება ზოგადად კამერის წინ არის საერთოდ პირველი. და როგორ ბუნებრივად ახერხებენ ამას და როგორ თავისუფლათაც და როგორ გადადებული აქვს თავი ამისთვის და როგორც მუშაობენ, არის ძალიან ძალიან სასიამოვნო შესახედი. ანუ მე ვსწავლობ კიდე მათგან ძალიან ბევრ რაღაცებს ამ მიმართულებით. პრემიერის შემდეგ, ცვალებადი ნიშნების პრემიერის შემდეგ რა შეიცვალა? გავხდი უფრო პოპულარული ვიდრე ვიყავი აქამდე, რომელიც არ ვიცოდი და მერე ნელ-ნელ აღმოჩნდა. მე თუ ფილმს გადავიღებ, დავიწყებ მოკლემეტრაჟიანი ფილმით და პირველი აუცილებლად იქნება ბავშვზე, იმიტომ რომ მინდა რომ გადავიღო ჩემი ბავშვობის რაღაც ერთ ამბავზე და როგორ შეიძლება ბავშვისთვის ჩვენთვის უმნიშვნელო რაღაცა იყოს სამყარო, საერთოდ არის დასასრულივით და დასაწყისივით მნიშვნელოვანი რაღაცა მოვლენა და მინდა რომ ეს ამაზე გადავიღო და ეს ვაჩვენო თამაში ცხოვრებაში. რა ვიცი, ვთამაშობ. არა, ეს სულ ხდება. ეხაც სავარაუდოდ ვთამაშობ. ამიტომ არ ვიცი, ეს უკვე ისეთი გამჯდარი რაღაცა არის, რომ მე მგონი ეხაც ხვდებით ადამიანები ამას, როდის ვაკეთებ და როდის არა, მაგრამ სამაგიეროდ ვაანალიზებ რომ ამას ვაკეთებ და ყოველთვის რაღაც გულწრფელი და ნამდვილი არა ვარ. სტარი წარმოდგენა ქართულ კინოზე. ეხლა შევამჩნია, რომ აქვთ თვითონ ქართველებს, რაც რამდენად სამწუხარო არ უნდა იყოს. არიან გარკვეული ადამიანები, რომლებსაც თანაც ეტყობა ინფორმაცია არ მიდის, თუ რას აკეთებს დღესდღეობით ქართული კინო, რამდენად შორს წავიდა ეს გემონების ამბავი, მოგწონს თუ არ მოგწონს, მაგრამ მაინც რამდენი რაღაცა შეცვალა. ამ პროცესს თუ არ შევაჩერებთ, მეტი და მეტი მოხდება, უფრო კარგი და კარგი. თავარია ამას უბრალოდ ხელი შევუწყოთ. რაზეც უარი ვთქვი? ბევრ რაღაცაზე ვთქვი უარი ცხოვრებაში. რაღაცების გამო. არ ვიცი, სწორი არჩევნები გავაკეთე თუ არა, მაგრამ რაღაცებზე რაც მინდა და უარი ვთქვი. არ მიყვარს საუბარი. ზირთად ყველაფერზე ლაპარაკობ, ხო? გითხრათ, რომ საუბარი მიყვარს ისე, რომ გიждდებით, რომ მოგატყუებთ, მაგრამ ესე რაღაც გარკვეულად არ მიყვარს რაღაც თემაზე საუბარი, მე მგონი არ არის. მგონი რაღაც ყველაფერთან ასე თუ ისე გახსნილი ვარ. ერთ დღესაც საქართველო იქნება მთლიანი და დამოუკიდებელი. ჯერა. რჩევა, რომელიც მივიღე. ეხლა მამაჩემის რჩევები მაგსენდება ძირითადად, რომელიც როგორც წესი ყველა ამართლებს ხოლმე. ერთი კონკრეტული მაგსენდება, მაგრამ არ მინდა რომ თქვა. რასაც ვნანობ, რაღაცებს ვნანობ. არ ვიცი, ხა ამაზე ლაპარაკი რამდენად ღირს, რას ვნანობ. იმ ჯერსეთი აზრიც აღარა აქვს ამაზე სინანულს და თან ესეთი პირადული არის, რომ მგონი ამაზე არ გამომილაპარაკი. როდესაც გაკრიტიკებენ. რა, ჯანსაღ კრიტიკა თუ არის მიყვარს როგორც წესი, იმიტომ რომ პირიქით ჩემთვის რაღაცა გამოსაფხიზლებელი დარტყმა.
მაგრამ არ მიყვარს უსამართლო კრიტიკა, რა თქმა უნდა. უფრო სწორად კრიტიკა არა, არ მიყვარს კრიტიკა, რომელიც გადადის ლანძღვაში ან რაღაც უზრდელობაში, ან ვიცი რომ უკან პირადი მოტივი დგას, ეს არ მიყვარს. ჩემ პროფესიაში კრიტიკის გარეშე არ გამოდის და ნაწილი არის და ამიტომ ვიღებ და ვიღებ კი არა, ამის გარეშე უბრალოდ არც იარსებებს ეს სფერო. და ამიტომ საჭიროა. დიდი ადრენალინი ვიგზენი ეხლა საერთაშორისო ბოლოს Netflix-ის კინოპრემიერას. ვიხედავ თუმცა სხვა პრემიერებზეც ვარ, ნამყოფი ამ მასშტაბისაზე არ ყოფილვარ არასდროს და რო გამიშვეს წითელ ხალიჩაზე, სადაც დამხვდნენ ძალიან ბევრი ჟურნალისტები, ეს იყო საკმაოდ დიდი ადრენალინი. ვინერვიული ძალიან, კი. მაგრამ ისეთი ნერვიულობა იყო, თან მიხაროდა და თან რა ვიცი. მომავალში მე გავაკეთებ ჩემ ღვინოს. ამიტომ შემდეგ მაქვს შემდეგი ინტერვიუ. და ბოლოს წინადადება, რომელსაც დავამატებდი, არ ვიცი. სასიამოვნო იყო თქვენთან ინტერვიუ. დაგიბრუნოთ ეს. კოფი თუ გაქვს ჩემი, ეს შევინახოთ. ჩემთან იყოს მაშინ ეს. მადლობა დიდი.